გავიწება. ამას შეიძლება გოში. გოში 20 მეტრა თოვლი თამი. რა თქმა უნდა, გოში არის რაღაც 10 15 სანტიმეტრი თოვლი და მეტი არ არის. ეს ჩივია ხოლმე ასე აქცევები რა თქმა უნდა, მაგრამ ხოვრებაც ასეა, მარიამ, ხან წაიქცევი, ხან ადგები, მაგრამ თავი ის არ უნდა გააგრძელო. ჩვენ რომ გავაგრძელეთ. მა, გუდუხ. არ ხათუნათეთ რაზე, თუმცა ამხანაგები და მეგობრები და ყველა ხატიათი უფრო მცნობს და ამიტომ ორივე სახელს გავაჟღერებ. დაამთავრე გორის პედაგოგიური ინსტიტუტი, თუმცა არ მიმუშავეა სკოლაში ნამდვილად 2011 წლამდე. რაღაც გარკვეული პერიოდის მანძილზე ბორჯომის რეგიონალურ არხში მუშაობდი. შემდეგ იყო გათხოვება, აი რაღაც ბავშვის ნაზე, შემდეგ მარტო დარჩენაც ომის პერიოდის მარიამს მეუღლე მამა გარდაეცვალა და დავრჩით უკვე მარტო მე და ჩემი გოგონა. და 2011 წელს მაძიებელი მასწავლებლის სტატუსით დაიწყე სკოლაში მუშაობა. ერთი წელი ვიმუშავე უხელფასოდ. ნამდვილად არ იყო ეს ჩემთვის მარტივი პერიოდი, თუნდაც იმიტომ, რომ საარსებო მინდოდა ელემენტარული ფინანსური მხარდაჭერაც და ეს ჩემმა ოჯახმა უზრუნველყო მთლიანად. მარიამს ჰქონდა მაშინ ობლის პენსია 55 ლარი იყო დახმარება და დედას პენსიას ვიღებდი მინდობილობით და თვიდან თვემდე ძალიან მარტივად გავქონდა თავი. თუ რაღაც დამატებით ხარჯები მჭირდებოდა, ყოველთვის გრძნობდი ჩემი მშობლების მხარდაჭერას. ალო. დედა, გესმის ჩემი? ხო, мама წაიყვანა ეს. ხო, ექიმმა და რა უთხრა ექიმმა, ხო არ იცი. აა, შეიძლება კიდე ოპერაცია დაჭირდე? ხო. შენ ხო კარგად ახარ დედა? ხო არაფერი გაწუხებს? ვიცი დედა, ვიცი, შენს რომ ხედველობის პრობლემა გაქვს და აუცილებლად მე რომ ჩამოვალ, შენც მიგიყვან ექიმთან, არ ინერვიულო. როგორმე მანამდე გაძელი, მე რომ მალე ჩამოვალ დედა, დიდი ხანი აღარა და აუცილებლად მიგიყვან. ძალიან მომენატრეთ მეც. ვიცი დედი, ვიცი, მესმის, მაგრამ რა ქნა სამსახურია, აბა რა გავაკეთო. შემდეგ უკვე 2012 წლის ზაფხულში გავიარე მასწავლებლის საგამოცდო ორივე პროგრამა. და მაძიებლობაც იმიტომ დავიწყე, რომ მაშინ არ ჰქონდა ყველას მასწავლებლის გამოცდის ჩაბარების უფლება. მაძიებლებს ჰქონდათ ეს უფლება და მე ამ უფლების მოპოვება მსურდა ზუსტად. იმავე ზაფხულს ჩავაბარე ორივე გამოცდა საკმაოდ კარგად. და აღმოჩნდა ისე, რომ ამ პროგრამაში შევიტანე, ეს არის თბილისის პროგრამა, ასწავლე საქართველოსთვის პროგრამა, შევიტანე, განაცხადი. ვიდრე იქიდან საბოლოო პასუხი მომივიდოდა, გორის რეგიონალურმა არხმაც გააკეთა ვაკანსია, სჭირდებოდათ მას ახალი კადრი და იქაც შევიტანე, განაცხადი. აღმოჩნდა ისე, რომ გორის ტელევიზიამაც ამიყვანა. მაგრამ სახლში რომ უდიოდი, დამირეკეს თბილისში მასწავლებლის სახლიდან და მითხრეს თბილისიდან დამირეკეს და მითხრეს, რომ აღვანილი ვიღავ
programași, da, tu ki surulim konda da huloși cavidodi, hvalve, anu meore dresul, da, gamu tchade bulgari, ma se obli salși. Mariam, tres rumeșe na ante. Am un tu. Mă rog, e tu. Am unii, mă rog, stii. Mi-am Maria doctor. Ca ce-mi am ieșit, dar vreau să fie așa de bun. Batumși vreau în holul nou, ofis, roze, rogur, cuagul, vești, dar trebuie lisit, holul de trebuie, ghirodec. Hulul se cehe, ruca zim conda na nahin, ar mutgena ar conda se admotiote. Dar am dorit mi-a tot ce mi-a regatat scotile barul, morcea mea mi-a divar hulul. Și te-ați vă lăzim tavarii, copilul el era scuit, ce mi-a programat star omotgenleps, ce mi-a ziliat oare și lista în zacoana. Rad cum au doamna de tank mă băgat, mi-a scăzut, dar beurul ce arme pe creia. Mariam s-a dat la pare, că au buxeni, rom, dedico, ce nu cu un tak de avid de tic, mașini video, dar Mariam e pilul de clasi, da, se gata, ce mi cogona, hulos raionis, ti supni sa geru scolis, pirueli clasis mostrale. Da, mechi, hulos raionis, imave scolis, cartulieni, sa da literaturis, ma stau le veli. Mariam, nostalgia, scomarci. Ei. Guri mine treaba, da... E ca ori halki bebi mine treaba, da, babu. Megobrebi ar au scorși. Am doar omul să da quarda... E ca rau s-ar uitnă. Gorșiuar, an sopel șiuar, an deidea stanuar, an miore deidea stanuar, rol și... Borgea mi s-ar iubi. Gorși pahși, iar am holu. Pahși am hanagi pe cu taie zarbne. Rom hedeau, nu e ca nu s-o venu pe. Îmi doroi car mă rășirea ta. Răucnăciu. Ara ușoți. Pălări la acăharul. Cărgați harul. Să cu eu nu să cumi să gătești ta. Ici nu faci arăt mă gupresc. Tan beurs. Tan beurs. Ta cărgat. Ti. Ti tiși roma. Magra. Răucnăciu. Ești cu ce imi știi să rămâi? Ce-i mama valita, o prometa, ce-i cu scarmitare, buli arcitele, pisarșe, șindet, este alun tehnologie, e tan urtier, toba, imi tom rămâi, da, merte sau cu neocu, e pacto privat. Ciprul e hana, da, istuieli, ragața, rad ce-mi tu drosi, o tundat, merovi, gavi, ce-mi știi, listoli, is, ahla, ce-mi știi, spacti, arom, argamuat, geba, imi știi să rămâi, canvitar de zai, cu estilieri, da, damu, gidebele pirone. Amitom stilul tău, ola fi saputzueli ce în școală am iubit bășeps. Romșem de cât ar găuțerde, dar mă încă de blat schoreba. Mă pierdat greva, tot să cutar tauzez greșeau prebit. Ce am tuis? Ai năt cu am mierti, așa tip frazeologism de amas pietrei. Ce am tauzez? Ți scuilis cu arda triale bulau. Da, hlu bici așa și izle bai tu caz. Batumși ce am obedit, Marto, Marian Tanerta, da, dam cu directorii, ce mi-am, ti sub nici directorii, dam cu ta Anzor Turadze, mana Miroana, ti sub banșii, da, se au țarii, o istrum, rambi te-au obedit, pirul la ta, viruhe dau diverea pești, ce am dam holod, tebi siluete bi, da, maglam, ti stuarebze, sahlebi dangam omavali sinatle, da, picrodi, im tuarualze,
nu tu halchi chorob, da shad mirdi var, ertad-erti chanda dagrekhili gzar, romelis arada ari leoda. Sulzevit da magla mirdiodit. Dilit iqo ragatsa saotsari, ai pirveli efekti ar damoviqdeba. Chemi panjridan pirdaper uqurebdi khikhanis tsikhes. Khikhanis tsikhes istoriulad vitsodi kholot istoriidan ragas da. Es iqo sakartvelo turketis sazghvari, sazghuris pirasopeli. Tavze vebertela khikhanis tsikhes dakvcheregoda mtsvelad da darajat. Da saos is iqo kide lamazi ro chemi asula gaiges ik bavshvebma da vidre me garet gavedi ezo savse iqo bavshvebit. Ratkmonda interesobdat utsqo masstavlebeli vin iqo vin avida da aseve mostavle. Romelits matan pirve klasi midiota. Im tselitsats kholod ori pirve klaseli qavda im skolas. Chemi gogona da Georgi Beridze. Georgi Beridze mravoshuliani ojakhidan iqo da sakhshi imis adgilits ar khonda rome metsadina bavsh da qovel dghe chemtan gamborboda khulne chanti tsignebi da Mariams da Georgis ertad davsodi da ertad vametsadinebdit khol. Ase gavatarat ik sami saintereso shinarsiani tseli. Care-i comiu? Ai magali, tu auzi să-mi dai nimic la sali, romelit, smart, o stadion să-i miști scamodis ro, tau isma sta obza hosta, sa hoși ca i conosan, ideu, camo uidesta, e tahe dos rasa că te stau și tima tu baușui tu inițarista, sau ies și sau sa hoși. Ți-i ta da de mart omega utivar, șeit de pe gait cu stadion se radcan, ar maximis sirschuili rom, magali ca stadionul se iubea bine piarienda, ik tamași arșeit legan, rame. Zogurilor fusă bine piarienda, nu se vede bine, rame, ugne bine, rame, carța huide arșeit lega, anki de stadionul se ia ginda de diharuk, e sahli și sahmega, e sahli de alage, vaust mihede, da, au picro, fusă bine spurale, sahli sadgan, rahan baufia, unda mi se imisa șuale barom, ca er tosi tamași ostau istanat oleptan, dar unda e o sul sahli. Dar alegus magalita da xorian sahli. Zogjerk ide rota gazapxulia an shemutkoma baxshiga qavto magis gamo skolashi ar dadian. Bevjer qopira iseti shemtkhova rota marto meviqavi klasshi da danarcheni baxshi iqon qola. Pikrob rom anu sva gamosavali ar aqt radgan is unda gaaketon da unda imushao. Radgan mere is mat archens. Zogii am bobsor de aceea, uite cum sunt lizgat hauda oda, zogii sunt bobdar, trumet lizau cam eu audio da. Ai mea galita de articla se lizde de aris, romul este cum sunt lizgat hauda da, cum sunt lizgat os. Și am de gugu aici o cobulet israion și ce mi gat musla. Cobulet rece, heba, ic o trite legava dare, s-o plăce aha ce vi ușave. Uișuia tesu, jahși, vi îmi otrăzile să mănânce, mă ertojăxșii vitzcăure. Dreșme îmi ojăxis, șuilo bilad mi-mațnia tăi. Da, Mariams care își epere botne, da, patrițădne logur tăcutar șuili șuileps. Icaz zelian să interesoi o țin vitzcăure ba. Magram otrăzile șion de gugu, îmi reformeps. Şevet ziret modiam situaşii xmar. Am întorc adgilo brive gavi dai, cadri, ceava, ragamutda. Zelian cărgi gogona, istirma mastale bela, tarmate va susurve. Mai știu încă sau câte sunt mega brive gavi. Mega admovediu cu gelaze bis scolaş. Este scolos raionii gahlaut. A cărti să stau lucrări gavi dare. Am scolaşit tire contingenti ani, rosulos dauri mastale cuauta. Agat ce mi directori batoni o targe antaze gahdat, mi s-o gehși tchorodi. Mai stai nat sau că te surti ertoban conta, da, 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 Egar da xuro bolonde, tu nu cagi creba, ik cuari ada dau mate. Samit gheu Maria mi avat cauta da, xan vin cer da, xan vin bire cauta ca tu lobne nitod ne robaus fi avati ca. Mishem deg ma bi guare scola peri bausis raion si ga guana, tu can ga guani problemas. Me xom pacto bri va tamat se varda mu gide bol. Micis tu, kiva tu mi xaria, eseniarian pirveli ce mi am emoțiis tanaziare. Bi dam mati u piro voi imbedi ma, cu simitorul, ca asta irat, guerci tamit gebian da da mi xmare bian. Așa bevar met.
tu magali te tâmat sopris gareți cîrde va dragața probleme își mugare ba găgete ba rătmat zâlb săgemate ba magali te da ce întuș marte via ha maximul urat filup mat gurti tuit că da da vei xmaru mi tomrom mi aki mi întuș var mi ar var ap marto mastau lebeli arp xorup xolut colis xovre bit tisubanși bimușave tavidan orientas tormetzels gatma vedem tisubanș tavid gatmușave ba da solplas galdan moxuti perșali tan cali cu asta mi te avate buni da bune brivia ucir da mozrau bata bietrui masram mai ectani var mai ori profesii diplomi max ectani și tunt ectani pentru curta se tiare sau de sermi mușaue da am fersali se venem de vista ule vena și ne-am zis câte varci ce vies man mi te rapira da tru tu kishen teoriul cursi gaule legaps mai vei crede bishen i pirueli pacienti da modi da ish saule da ca acete și am de gugu im doneze gau tamam dirom gade scrap sa tut gau de homne Ruta masarșe, lansul pridani o casule, motivul de ce am avut, și s-ar fi făcut gavi să ne protestați, ce mi-am spinzeli, ruat fi sorsule, moitam la, s-a și la sudat gahta, dar mi-am asta avut că gata schma. Gadar ce n-a adrem șobiară, pus gadar ce s-a gartule de vis. Așa e motivul de hume, că idem s-a paciente vis. Da, tu kiram șemezlo, odot fi smim contat, am le biblomat, ahlat smak, cirdeba, tu am cirdeba, pentru că ziritat medicamentirația Adamom. Vici, metuar dam cirdeba, schwaz da cirdeba. Acum, pacto privat, pentru că certit hilis guli, se vunați lepto, las pe la fers. Schwana era tu, bravo, dverți arme cu izgenia. Tași romit schoro, vihața muda gakitanus. Ac marto tavi, sakutari tavi și medat, veric nebi. Ac oela o artiert maneti și medat. Așa ti ia ca urt schoro. S-a interesat magram, dau și pure. Când ne-am gândit la zgâsul șomdeg, își omoliția școlii și tulam, își omariam zgâmul, am trăclat și anul școală a ieșit, iată, cu anul cu ei doi le vom găuit să șuia la școală, mă gătesc naro, te deșuili cu la verdat copilii găuit. Da, așa că mă uchtu iagari să jaru școlăș. Am vândut niște turiști, ce mă tânășul meu mă dă cu patiză, mă sulim asta la vreme, dar își adresează moaide, năt, rodesat. Acauri care bie, așași se dianda, săgamu săcmeș, așași ilagăben, meilagăben, așași asiam vom vomen. Când eva tot chiar mi-am atrom, cu aragișa automat că logurget obot acauri bie arăcat. Iam dros acauri care, săhli dângalet, șeudle beliarom cam boide. Cu un care așlam boide alet, umrat musasulelat cu. Cu un care nara săcme guacac. Beuri arăferi, ai mă pirada, ce mă zăvitoi? Mă lasăși. Și așa unde au uitat, nu otași. Otași mă uite să rigo. Și ușul n-am văzut, era ce ulu brevi. M-a spințelit rolul de zgamză de vlus, mă hodere pe sadles. Melodeba. Ca au șlit supras, tau scțebit. Tau rețhau, ciurces, țalia, vagetev, țalia, agetev. Și eu n-ar goag zgarceva. Mi-a să-mi gunia, mă ceah, și tau, țalien de vihne stin și moveti. Rogur de bii se vart. Erti o ceah, e uit, horut, pacto privat. Și oblebi mena trebuie în țalia, nimic doru, mi m-a sac și matita tu, mă ce-mi tu si eu liara. Ce mi-am și oblebi sa sa chisa, am o ceah, is pepia. Matvona trebuie, mat siharus. Am o huță, ce-a hute bași, da, mastan mă pere bași, clau. Rau că nu. Așa va nățile și parus. Soana e atargă mult. Ce nu gogo har, gogo. Da, o lărău pe buzgheța, că zără mețul pe buzgheța. Ia o până. Da, o să vii conversa. Ham cușou, ham ciorau, ham vicinii, dar am pe buzgheța. Mare au cu tăgăl la scolă, dar nu s-a vizut scolă. Da, bă, bă, bă. Ce vede, Edgar, adrăți? Dinas Odgevit, Movila Gepsas, Barnevs, Vastavlit, Meleda, David Rebksovas, Ravastavlit, asta e șeptic. Cam Mihardam, mislim, obzanebat, Vart, Gdalian, Gargat, Mihardam, ce e sofer și Movida, da, ce e bafevs, asta e lis, Ravas, Gvigetes, David, Rolaperi, Gargia. Dar o aș
მე ვარ სხვა რელიგიის, სხვა რწმენის ადამიანი. ესენი მუსლიმები არიან, მე და მარიამი ქრისტიანი ვარ. თუმცა, სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ არასოდეს, არც ერთ ოჯახში, არც ერთ სოფლაში არავისთან არ ქონია ამ ხრივ ჩვენ რაღაც უთანასწორობა ან რაღაცა პრობლემა ქონოდეს პირიქით. და დღესაც, როგორც მე უკვე 6 ოჯახი გამოვიცვალე ამ წლების მანძილზე, არასოდეს არ მიცხოვრია დაკეტილ სახლში. ყოველთვის ცხოვრობდი ოჯახებში. Ძალიან გვეშინია რომ არ დავსრულდეთ და რამე არ ვიცინოთ. მე ჩემი ძროჭი წასი დასრიალდა და წაიქცა. Ну მე დიად არ ვიქცევი, იმიტომ რომ კარგი შეხასმელები მაქვს და არ სრიალებს ისე ძალიან და უფრო მიადვილდება სიარული, მაგრამ მე ჩემ ძალიან უჭირს სიარული. ის რაც მე პრობლემას მიქნის, შეიძლება ითქვას მათთვის არაფერია, იმიტომ რომ ისინი შეგუებულები არიან ამას. ისინი სულაზე არიან, ოდისგან. ბილიკები იციან რომ აქ ტრაქტორი ვერ ჩამოივლის, ეს გზები უფრო დაინგრევა, ეს დიდი თოვლი სად უნდა გახვეწოს. ისინი ელოდებიან, როდის დადნება. ავადმყოფობა ისეთი რაღაცაა, როდის გახდები ავად, როდის დაგჭირდება ექიმი, სულ რომ არაფერი. თორე სურსაც და რაღაცას იმარაგებენ ყოველთვის და ასე თუ ისე გააქვთ თავი. აქ თითქმის ყველას ყავს საქონელი და სულ რომ არაფერი რძის პროდუქტებით გამოვლენ და ბოსნეულით, მაგრამ არის შემთხვევები, როცა ადამიანი ავადდება. არის სასწრაფოდ გადასაყვანია. ეს ძალიან რთულია. ჭირს მაგალითად. დაი დეკემბერში თოვლი რომ მოვიდა გათოვდა, რამდენიმე დღე სინათლეც არ გქონდა. ბუნებრივია ტელეფონებიც დაგვიჭდა, გვიჭირდა უკვე ძალიან გარესამყაროსთან დაკავშირება. წამიერად ჩავრთავდი ტელეფონს და ვეტყოდი, რომ აი დედა, მამა, კარგად ვარ, არ ინერვიულოთ, ჩემზე უბრალოდ ჩუქი არაა და თუ ორი დღე ვერ დაგიკავშირდით, ჩემზე არ იჯავროთ. გავაგონებდი ხმას, რომ კარგად ვიყავი და გავთიშავდი. რთულია, იმიტომ რომ მე გორში ვარ გაზრდილი და ჩვენთან საკმაოდ მარტივია გადაადგილება, ტრანსპორტის პრობლემა არანაირი არ არის, ყოველნახევარსაც შეგიძლია სადმეს გასვლა. აქ ეს უბრალოდ წარმოუდგენელია. რაც შეეხება სიახლეებს, დაანონს და ახლა რომ უნდა იყოს მენტორი და წამყვანი მასწავლებლებისთვის გამოცდა. მე თვითონ წამყვანი მასწავლებელი გახლავართ და ვფიქრობ, რომ გავიდე მენტორის გამოცდაზე. თუმცა რომ გადავხედე პროგრამას, კი ბევრი რაღაცა ნამდვილად ვიცით და გვჭირდება ყოველდღიურად და არა აუცხო, მაგრამ მთლიანობაში რაოდენობრივად 4000 გვერდია და ახლობით 4000 ფურცელი მასალა, რაც ჩვენ უნდა გადავიკითხოთ, მოვამზადოთ და ჩამოვყალიბდეთ საგამოცდო მზაობა რომ ახერხოთ. ასევე მოითხოვენ შემდეგ უკვე მასწავლებლის პროფესიული მხარეზე დაკვირვებას. საკმაოდ რთულია და ვფიქრობ, რომ უფრო დაგვაშორეს ამით ბავშვს, ვიდრე დაგვაახლოს. მე მაგალითად ჩემი ნება რომ იყოს და რომ შემეძლოს რაღაცა შევცვალო, უფრო ისეთ რაღაცას მოვიფიქრებდი, რაც უფრო მეტად დამაახლოვებდა ბავშვთან. დღევანდელი ჩვენი თემა იქნება, ვისაუბროთ, გამოგვეწოთ პიროვნული თვისებები, პიროვნული მახასიათებლები და შევეცადოთ დავახასიათოთ როსტევან მეფე, როგორც პიროვნება, რა მნიშვნელოვანი თვისებები ჰქონდა მას. მრავალშვილიანი ოჯახებიც ბევრია. ბავშვებს უწევთ ოჯახში, საოჯახო საქმეებში დახმარება. უმეტესობა სოციალურად დაუსვლელია. უმეტესობას აქვს გარკვეული ფინანსური პრობლემები ოჯახში და ეს ბავშვებზეც აისახება. ასევე დისტანციური სწავლების დროს გაგვიჭირდა, იმიტომ რომ ოჯახებში ერთი ბავშვი არაა მხოლოდ მოსწავლე და რამდენიმე ბავშვია. და ერთდროულად რამდენიმე ბავშვის ტელეფონით უზრუნველყოფა, თუნდაც არ იყო ნამდვილად მარტივი. და ხშირად ქონდა ხოლმე ინდივიდუალურად ვურეკავდით ბავშვებს, ინდივიდუალურად ვახერხებდით მათთან რაღაც საგაკვეთილო ფორმატის შენარჩუნებას. ეს ჩვენთვისაც არ იყო მარტივი, რომ ერთ გაკვეთილს ატარებ ერთ დღეს მაგალითად რამდენჯერმე, რომ ყველა ბავშვთან მოახერხო კომუნიკაცია. კიდევ გვაქვს ამის უმერი? კეთილი მასალებელია, ანუ საუკეთესო მასალებელია, იმიტომ რომ გვაძლევს სტიმულს იმისას, რომ ვისწავლოთ.
არის ანუ თავის საქმის მიმართ და პროფესიის მიმართ გულგრილი. Რა თქმა უნდა, ანუ ძალიან კარგი და მეგობრული ურთიერთობა გვაქვს, მაგალითად მე დახატი ამასწავლებელს. იგი იყო სამართლიანი, რადგანაც თინათინი მხოლოდ ის ერთი შვილი ყავდა, ანუ პირდაპირ არ ადგა და არ დაასრულა. გაკვეცას კარგად გიხნეს, კარგად გვაცნობს იმ დეტალებს, რასაც ჩვენთვის გაუგებარია. კეთილი იმპლემენტს რომ ანუ ცდილობდა რომ ყველასთვის კარგი ადამიანი ყოფილიყო. მათ შორის მშობლებისთვისაც, იმიტომ რომ მას შეეძლო რომ გაეკითხა ხვისი რჩევა, რომ მოეშვი და ეს მაგრამ კეთილი ცოტა სხვა რაღაცაა. ნუ შეიძლება ზოგიერთი არასწორად თქვა, მაგრამ ის დიდად მკაცრად არ გვეტყვის, ის მშვიდად და გამშვიდებს ლამაზად აგვიხსნის და უფრო საუკეთესოდ ვიგებთ. როცა მასწავლებელი ხმაურის დროს უფრო რთულია, ვიდრე შვიდად და წყნარად გვასწავლის რაიმეს. კი, რაღაცას ვერ გავიგებ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნებისმიერ კითხოთ. დანარჩენი თქვენ ყველაფერი გავიკითხო, რა თქმა უნდა. კი, კარგი. დახვამდის? დახვამდის. ახალი გაკვეთილიც აღვიხსნა ისტორიის მასწავლებელმა, იცო. შემდეგ ისწავლე. რა თქვა კიდე რა ვიყავ? არაფერი. არაფერი. აფერი რა მოგოლინია? ბიოლოგია იცი და. არა ბიოლოგია ხომ, არა ისტორიის მასწავლებელმა თქვა მე რა ვიყავ? აფერი. არაფერი. არ შემჩნევი ხა. და. ეგრე რა. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი გურამ მარკვიძე. სკოლის დირექტორი. მომორი. ხალბატონი ხატია არის პროფესიონალი მისი საქმის, სერტიფიცირებული წამყვანი მასწავლებელი გახლავთ, საკმაოდ ჩამოყალიბებული, მეგობრული, ურთიერთობითი ადამიანია, უპრობლემო ნამდვილად, შვილთან ერთად ცხოვრობს. რა თქმა უნდა, ვაფასებ მე მათ 8 წელს ჩვენ სკოლაში, ჩვენი მომავალი თაობის განვითარებისთვის, იმიტომ რომ აშკარად მომავალ თაობას ეტყობა მათი კვალი. რუსულის პედაგოგი მყავს ქალბატონი ნინა ვასაძე, რომელიც უკვე მე-9 წელია ჩვენთან ასწავლის. ქიმიის მასწავლებელი მე-6 წელია ჩვენთან ასწავლის. ინგლისურის მე-5 წელია ასწავლის. ასევე მათემატიკის მე-5 წელია ასწავლის და ასე შემდეგ. და ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ამ პროექტების ავტორებს, ვინც ეს პროექტი მოიტანა ჩვენამდე, იმიტომ რომ ნამდვილად საჭიროება იყო, რომ ეს ქალბატონები ყოფილიყვნენ და საერთოდ ეს პროგრამა არის საჭირო ნამდვილად მეუთვლი. იმიტომ რომ ალბათ მათ გარეშე ძალიან გაგვიჭირდებოდა. 2 წელია თითქმის ხელოვნების და მუსიკის ვაკანსია მიდევს და არავინ არ გამოჩნდა სპეციალისტი, რომ ხელოვნების და მუსიკის მასწავლებლად აღიყვა. რამოდენიმე წელია უკვე ჩვენ მოსწავლეებს რეპეტიტორი არ დაჭირვებიათ. იქედან გამომდინარე, რომ მათ პროფესიონალები ასწავლიან და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ უკვე მოიმატა ეროვნული გამოცდების ჩამბარებელთა სია საკმაოდ. ეს მოლოდინები, რაც გვიწერია აქ, ამასთან დაკავშირებით ძალიან ხშირ შეხვედრებს მართავ განსაკუთრებით მაღალ კლასელებთან. და როგორია, იცი, თავისუფალი საუბრის მომენტები გვაქვს მოსწავლეებს და ჩვენ, რომ აი რა ვიყავით და უშვათ, ან რა გვაქვს დადებითი, რისი გამოსწორება უფრო მეტად გჭირდება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, იქ არის კიდე საუბრები მასწავლებლებზე, ბუნებრივია, დადებითი მიმართულებებია, იმიტომ რომ ოდესაც ადამიანი იმის გარდა რომ გაკვეთილს გიტარებს და იმის გარდა კიდე შენთან ურთიერთობს იმ მიმართულებით, რომ დამატებით გაკვეთილებს გიტარებს, მოსამზადებელს ავით საერთოდ უსასყიდლოდ, ეს დიდი ღვაწლია მათი და რა თქმა უნდა ამას დიდი დაფასება ჭირდება. ჰაიდე როინო! ჰაიდე, დაბია. ხანუმი შეგაძლო ეს. ა? ჰაზე
program astăule săcarțelos tuș mămușave astăule blebi vart uformă jarișcătebi vart iik da vem sahure biti în ce scoanasic sadat cirtebit da arvici dreșa acuar arvici sad zaval xual arvici sad gamișvebi razgava gete țin da axlubit orașamde astăule bli vart program ași vart săcumat că da xualani ase vart tepși gădenanzile blebi da țin stil gășecete bl săcumeda țin stil desade vagurș xualgan tept N-am dulat ert-erti zustat țină pirobații sa, ci rom, rogurgați mohtes rom, tași migrația și cerdes, rom, ci meti de auto, tak meti gava că tot rom, tismu sa hleuba, sa arga ucides, a că dan gada suli sturuili. I se ne hom zustat bașul bizgam varian hom, i zule bulirom, dat om, tada gada vidne barat. Da ci un tuag gava că te, ci un zgasa că te blăzda, ci au de, ci un stiu coas, ai am bașul bizgam at leba și pune brevia, uce hebi, arța ule, maxim. Dar ce via, nagda, matusa țara, ai olio, jahita, rade, s-a admis gadasua. Da, kik ne via. Da, la mehar de baro, mental gava magre, da, meșel de liso, ce mi s-a admis, cuida, tași, sahli, arunda gamoi getos. Oela ze didi problema e sa, rode sa sahli dan, poli aramotis. Ești mi da met, rom tași, troros, tielma.